და კიდევ ერთი ღონისძიება გუშინ საღამოს საქართველოს ეროვნულ მუზეუმში იაპონიის საელჩოს ინიციატივით კიმონოების გამოფენა მოეწყო. კიმონო იაპონიის კულტურის ტრადიციული ნაწილია. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იყო იაპონელების უძველესი სხვადასხვა ტიპის ფერადოვანი სამოსი. საქართველოში იაპონური კიმონოს გამოფენა კომპლექსურად ტარდება სხვადასხვა ინსტიტუტებსა და საგამოფენო სივრცეებში. საღამოს იაპონიის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩიც ესწრებოდა. კიმონო ტრადიციული სამოსია იაპონელებისთვის, რომელიც შეიძლება ჩოხა შევადაროთ. მიხარია, რომ ქართველი ხალხი ამ გამოფენით ჩვენს ისტორიულ ტრადიციას გაეცნობა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია სხვადასხვა ტიპის კიმონოები, მათ შორისაა საპატარძლო, ყოველდღიურად და ოფიციალურ შეხვედრებზე ჩასაცმელიც. მე საერთოდ ძალიან დიდი თაყვანისმცემელი ვარ იაპონელების და ძალიან მინდა რომ ჩვენ მათგან ბევრი რამე ვისწავლოთ. ამიტომ აი ესეთი გამოფენები აძლევს საშუალებას ჩვენ ახალგაზრდობას უფრო ახლო გაიცნოს იაპონია, აი მისი ტრადიციები, თუნდაც იგივე კოსტიუმში, როგორიც არის კიმონო, ძალიან ბევრი რამ არის ჩადებული.